ომის ვეტერანებმა ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთან ზვიად კვაჭანდირაძესთან შეხვედრა თავიანთი სურვილით გამოთქვეს და ყველა ის ტკივილი გაუზიარეს, რაც მათთვის პრობლემად მას შემდეგ იქცა, რაც ოზურგეთში ვეტერანთა კავშირი აღარ არსებობს. ზვიად კვაჭანდირაძემ ომის ვეტერანებს საპროგრამო გეგმა გააცნო სოციალურ საკითხებთან, ომისა და შრომის ვეტერანთა საქმესთან მიმართებაში თანადგომას დაჰპირდა. ჩემი თხოვნა, ვინც მოვა და ვინც იქნება, ხო, სამომავლოდ გაითვალისწინონ ის, რომ ეს ვეტერანები, ხო, იყოს გურიაში. რაღაცა, რომ რაღაცა ნაგლეჯა ქახალდის გულისათვის იმ აჭარაში და იმ თბილისში და მაშინ უგვარბენიებენ, ნაგლე, არაფერს არ ვიცი, არც ფულს ვითხოვ, ამთავრობიდან არც არაფერს არ ვიცი. ძალიან კმაყოფილი ვარ ამ შეხვედრით, იმიტომ რომ იყო აბსოლუტურად უშუალო საუბარი და იყო კონკრეტულად ქართული ოცნების საპროგრამო თემებზე საუბარი, ჩვენს გეგმებზე სოციალურ საკითხებთან მიმართებაში, ომის და შრომის ვეტერანთა საკითხებთან მიმართებაში და ასე შემდეგ. და მე ვფიქრობ, რომ ყველა შეკითხვაზე შევძელით ამომწურავი პასუხის გაცემა.